სავედრებელი პარაკლისი 12 მოციქულისა, პეტრესი, ანდრიასი, იაკობ ზებედესი, იოანე ღვთისმეტყველისა, ფილიპესი, ბართლომესი, თომასი, მათე მახარებლისა, იაკობ ალფესი, იუდა იაკობისი, სვიმონ კანანელისა და მატათა მოციქულისა. ხსენება 13 ივლისს. ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მე უფეო ზეცათაო, ნუ გეშინისმცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმიდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. ყოვლადწმიდაო სამებაო, შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მე უფეო შეგვინდე უშვილოებანი ჩვენი, წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი, სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინო, წმიდა იყონ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისაი მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოვედით თაყვანი ვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. უფალო შეისმინე ლოცვისა ჩემისა, ყურადიღე ვედრება ჩემი ჭეშმარიტებითა შენითა, შეისმინე ჩემი სიმართლითა შენითა და ნუ შეხვალ სასჯელსა მონისა შენისა თანა, რამე თუ არა განმართლდეს შენ წინაშე ყოველი ცხოველი, რამე თუ დევნა მტერმან სული ჩემი და დაამდაბლა ქვეყნა ცხოვრება ჩემი, დამსვამე ბნელსა შინა, ვითარცა მკვდარი საუკუნო და მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსა და ჩემ შორის შემიძრწუნდა გული ჩემი, მოვიხსენე დღეთა პირველთა და ვიწვრთით ყოველთა მიმართ საქმეთა შენთა და ქნულსა ხელთა შენთასა ვზრახვედ. განვიპყრენ შენდამი ხელი ჩემნი და სული ჩემი ვითარცა ქვეყანა ურწყული შენდამი. მსთვად შეისმინე ჩემი უფალო, რამე თუ მოაკლდა სულსა ჩემსა. ნუ გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან და ვემსგავსო მათ, რომელნი შთავლენან მღვიმესა. მასმინე მე განთიად წყალობა შენი, რამე თუ მე შენ გესავ, მაუწყე მე უფალო გზაი, რომელსაცა ვიდოდი, რამე თუ შენდამი აღვიღე სული ჩემი, მიხსენ მე მტერთა ჩემთაგან უფალო, რამე თუ შენ შეგევედრე, მასწავე მე, რაითა ვყო ნებაი შენი, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩემი, სული შენი სახიერი მიძღოდეს მე ქვეყანასა წრფელსა სახელისა შენისათვის. უფალო, მაცხოვნო მე და სიმართლითა შენითა გამოიყვანო ჭირისაგან სული ჩემი და წყალობითა შენითა მოსრე მტერი ჩემი და წარწმიდე ყოველი მაჭირვებელი სულისა ჩემისანი, რამე თუ მე მონაი შენი ვარ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ღმერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. აუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არს წყალობა მისი. ყოველი თესლები გარემო მადგეს მე სახელითა უფლისათა ვერეოდი მათ. არა მოვკვდე, არამედ ვცხოვნდე და განვსქნე მე საქმენი უფლისანი. ლოდი, რომელს შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა უფლისა მიერ. იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. მოციქულო წმიდანო, ევედრენით მოწყალესა ღმერთსა, რათა ცოდვათა შენდობა მოგვანიჭოს და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. არასადა დავსდუმდეთ ღვთისმშობელო ძლიერებათა შენთა ქებად, უღირსი ესე მონანი შენი, რამე თუ არა თუმცა შენ გფარვებდი ოხითა შენითა, ვინმცა სადა გვიხსნა ჩვენ ესეოდენთა ჭირთაგან, ანუ ვინმცა დაგვიცნა ჩვენ აქ-ამომდე ფლობილად, არასადა განგეშორეთ ჩვენ დედუფალო კურთხეულო, რამე თუ შენ იხსნი სულთა ჩვენთა ყოველთა განსაცდელთაგან. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოება ჩემი. უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმიდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და სლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესერა უსჯულოებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუფითა და გამწმინდნე მე, გამბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტკაკდე მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალი და მდაბლებული. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებაი ჩემი ახოცე, გული წმიდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო. ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ თუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირ, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლ ღვთის არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენეს ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოველა დასაწველი. მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსაზე და ზვარაკნი. რომელმა გამომიხსნა ჩვენ ბჭეთაგან სიკვდილისათა, უგალოვდეთ ქრისტესა, რამე თუ დიდებულ არს წმინდანო მოციქულნო, ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის. აღმკულნო პირად-პირადითა მადლითა წმიდანო ქრისტეს მოციქულნო, აღახვენით უტყვი ენაი ჩვენი ღირსად გალობა თქვენ და წმიდანო მოციქულნო, ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის. ქრისტეს სურვილით აღტრფობილო ქადაგნო მდიდარნო, მოგვფინეთ მადლი თქვენი, რათა ჯეროვნად ვადიდებდეთ ღმერთსა, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ელვარებითა სიწმინდისა თქვენისათა კიდეთა სოფლისათა განმანათლებელნო, განგვანათლე ჩვენ დაბლენებული ესე გევედრებით, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ბრწყინვალეო დედუფალო მარიამო, წმიდათა მოციქულთა ოხითა განგვაბრწყინე სულითა, თაყვანისმცემელი ძისა შენისანი. უფალო, რომელმან მიჩვენე ჩვენ კარავი იგი წმინდა, რომელ არს მშობელი შენი, ოხითა მისითა განაძლიერე მოსავნი მისნი, წმიდანო მოციქულნო, ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის. სულითა გაბრწყინებულო წმიდანო მოციქულნო, სულისა მიერ ღმერთმთავრისა გვითხოვეთ ნაყოფიერება სულთა ჩვენთა, წმიდანო მოციქულო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. სული სახიერი გიძღოდათ თქვენ ქვეყანასა წრფელსა, მას ევედრეთ, რათა აცხოვნოს სული ჩვენი გლახაკთანი დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, უბრწყინვალეს მზისა და უმშვენიერეს მთოვარისა. გამოჩდით თქვენ წმიდანო მოციქულო, განგვანათლენ ჩვენ უღირსი ესე აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ლამპარო ყოვლად ბრწყინვალეო, ღვთიუმშვენიერო მარიამ, ლოცვითა მოციქულთათა ლამპარი სულთა ჩვენთა განაბწყინე გევედრებით, გვიხსენ განსაცდელთაგან მონანი შენი ყოვლადწმიდაო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ჩვენ ყოველი შემდგომად ღვთისა, შენდა მოვილტვით, ვითარცა უძლეველისა ზღუდისა და შუამდგომელისა. მოიხილე ჩვენზე და ყოვლადქებულო ღვთისმშობელო და ხორცთა ჩვენთა წყლულებანი ბოროტნი განკურნე და სულისა ჩვენისა სნეულებანი. მეოხება თქვენი დიდ შემძლებელა არს მოციქულნო, რამე თუ სთქვა თქვენ დამომართ სიტყვამან ჭეშმარიტებისამან, რაიცა ითხოვოთ სახელითა ჩემითა გეყოს თქვენ. აჰა, გევედრებით წმიდანო, გვითხოვეთ, რათა მოგვცეს ქრისტემან მვედრებელთა თქვენთა მშვიდობა და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა. სმენა მესმა მოსვლისა შენისა უფალო, რამე თუ შემოქმედით ცათა ქვეყანად სიმდაბლით მოხვედ. წმიდანო მოციქულნო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. იესო ტკბილსა ევედრენით წმიდანო მოციქულნო, რათა სიტკბოებასა თვისა გვიზიაროს კაცთმოყვარემან მეუფემან. წმიდანო მოციქულნო ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის. ჩინებულნო და ყოვლადქებულნო მოციქულნო, ჩვენთვის ჯვარცმულისა ქრისტეს მიერ გვითხოვეთ შეწყალება ჩვენ მდაბალთა ამად. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ეჰა დიდებულნო მოციქულო ემანუილისა ერთგულო მსახურო ევედრენით მას მხოლოსა შეწყალებათ ჩვენდა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მარიამ ქალწულო მთავარანგელოზთა მიერ სახარულევანო მოციქულთაგან პატივდებულო მოგვფინე მადლი შენი გევედრებით. განმანათლებელო ჩვენ მყოფთა ბნელისათა განგვინათლე და ვიტყოდეთ დიდებად, დიდება შენდა იესო ძეო ღვთისაო. წმიდანო მოციქულო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის, იესო მაცხოვარო, მოციქულთა ბრწყინვალეო გვირგვინო, ისმინე ვედრება ჩვენი, განგვაბრწყინე ჩვენ დიდებასა შენსა გვირგვინოსანი, წმიდანო მოციქულო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. წმიდისა წმიდათა სამკვიდრო მოციქულო წმიდანო, წმინდა მყოფელსა თქვენსა ევედრენით გაწმენდათ ჩვენ და ბრალთა ჩვენთა დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. მადლითა სულისა წმიდისათა განათლებულო და ნიჭთა მისთქან გაბრწყინებულო, მას ევედრეთ მოფენათ ჩვენ და მადლით ვისი აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. იხარებს სული შენი, ძისა შენი სათანა ქალწულო, ითხოვე ჩვენთვისა სიხარული დაუსრულებელი, რათა გადინებდეთ დედუფალო. ღვთის მეტყველი შემოკრიბა წამსაშინა ღრუბელმან ცისკიდით სიონსაშინა მსახურებად გვამს ამას ღვთის შეწყნარებელსა ამას დღესა წმიდანო მოციქულო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. დიდსა დიდებასა და ყოვლად მშვენიერებასა ღვთისასა დაემკვიდრენით მოციქულო დავრდომით გევედრებით დიდებასა მას ჩვენსა გვიზიარეთ მოსავი თქვენი წმიდანო მოციქულო ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის. ამაღლდით თქვენ უზესთა ესა ხარისხსა და ადიდებდეთ მადიდებელსა თქვენსა ქრისტესა, აღგვადგინეთ ჩვენცა ცოდვისა მიერ დაცემული ესე გევედრებით დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. თვალშეუდგამისა ნათლითა ბრწყინავთ თქვენ წმიდანო მოციქულო თავადსა იესოს ევედრენით აღმართებად ჩვენ და თავდრეკილთა ამად აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ანგელოზთა მშვენიერებაო მოციქულთა დიდებაო მარიამ აღიპყრე უწმიდესი ხელი შენი და აღგვამაღლე დავრდომილი ესე გევედრებით. გვიხსენ განსაცდელთაგან მონანი შენნი ყოვლადწმიდაო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ჩვენ ყოველი შემდგომად ღვთისა შენდა მოვილტვით, ვითარცა უძლეველისა ზღუდისა და შუამდგომელისა. მოიხილე ჩვენზე და ყოვლადქებულო ღვთისმშობელო და ხორცთა ჩვენთა წყლულება ბოროტი განკურნე და სულისა ჩვენისა სნეულებანი. მტკიცენი და ღვთისმეტყველი ქადაგნი და თავნი მოწაფეთა შენთანი უფალო იზიარე განსასვენებელსა კეთილსა შენთასა. რამე თუ შრომანი მათნი და სიკვდილი მიითვალე უფრო ის ყოველთა მსხვერპლთა და შესაწირავთა, მხოლოო რომელმან უწყი დაფარული გულთანი. ცანი უთხრობენ დიდებასა ღვთისასა და ქნულსა ხელთა მისთასა მიუთხრობს სამყარო, ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმა მათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. სთქვა უფალმან, რომელსა ნებავს შემდგომად ჩემდა. უარყავ თავითვისი და აღიღე ჯვარითვისი და შემომიდექი მე, მიუგო პეტრე და რქვა მას, აჰა, ესე რა ჩვენ ყოველი დაუტევეთ და შეგიდექით შენ. რაიმე იყოს ჩვენდა, ხოლო იესომ რქვა მათ, ამინ გეტყვი თქვენ, რამე თუ თქვენ რომელი ეგე შემომიდექით მე, მერმესა მას შვებასა რაჟამს დაჯდეს ძე კაცისა საყდართა დიდებისა თვისისათა, დასღდენ თქვენცა ათორმეტთა საყდართა განსჯად ათორმეტთა ტომთა ისრაელისათა და ყოველმან რომელმან დაუტეო სახლი გინა ძმანი ანუ დანი ანუ მამა ანუ დედა ანუ ცოლი ანუ შვილი ანუ აგარაკი სახელისა ჩემისათვის ასწილად მიიღოს და ცხოვრება საუკუნო დაიმკვიდროს სახარება მათესი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. მოციქულთა ვედრებითა მოწყალეო ახოცე ცოდვათა ჩვენთა სიმრავლე აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მეოხებითა წმიდისა ღვთისმშობელისათა მოწყალეო ახოცე ცოდვათა ჩვენთა სიმრავლე მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოება ჩემი და შემიწყალე მე ღმერთო. ნუ თანა წარგვხვდები მადლი შენი მოციქულთა უფალო, რომელთა მიმადლე მთათა ცვალება ილოცვით, არამედ მიგვაცვალე მთასა მას ზეცისასა, რათა მათთანა გიგალობდეთ ბრწყინვალეთა ხმითა. ალილუია. რომელი მოსეს მთასა ზედა ზრახევდი და სახე ქალწულისა მოეც მაყვლოვანით გამო კურთხეულ ხარ შენ უფალო ღმერთო მამათა ჩვენთაო, წმიდანო მოციქულო ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის, მოციქულო წმინდანო ღვთიუ გვირგვინოსანო, მაცხოვარსა ყოველთასა ევედრენით მონიჭებად ჩვენ და მადლთა საღთოთა და გვირგვინოსან ყოფად, წმიდანო მოციქულნო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ოსანასა უგალობთ ანგელოზთათანა იესოს მეუფებასა, წინაშე მისა ოხათ ნუ დაცხრებით, რათა ორკერძოვე შეგვიწყალეს სულითა და ხორცითა დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ცის კიდენი განანათლეთ, ღვთიოშვენიერითა ქადაგებითა მახარობელო მშვიდობისანო, მოგვფინეთ ჩვენცა მშვიდობა ქვეყანასა ზედა და სიხარულიცა თაშინა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. იხარებდნენ შენ მიერ ზეცისა და ქვეყანისა კრებული ღვთისმშობელო მარიამ, გუნდსა თანა მოციქულთასა გევედრებით სიხარულსა უოხჭნოსა ღირს ყვენ უბიწოო. ქრისტე ღმერთი რომელ გამოუჩნდა მგალობელთა სახეთ, ანგელოსისა სახმელსა შინა ყრმანი აქებდით, მღვდელნი უგალობდით, ერნი უფროსად ამაღლებდით მას უკუნისამდე. წმიდანო მოციქულნო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ქრისტეს სულნელებანო ქუხილისა მსგავსისა ქადაგებითა ქვეყანა განაშვენეთ, აჰა ქრისტიანი გევედრებით, მშვენიერებათა მათ ზეცისათა ღირსად გამოგვაჩინეთ გალობად უკუნისამდე. წმიდანო მოციქულნო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. უსხეულოთა ანგელოსთა თანა შეერთებული უგალობთ უფალსა ღმერთსა მამათა ჩვენთასა, მას ევედრეთ რათა ღირს ვიქნეთ ჩვენ დიდება და გალობათ მისა უკუნისამდე, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ლარნაკნი ნაწილთა თქვენთა მკვდართა აღადგინებენ მოციქულნო, ჩვენ ცოდვისა მიერ მომკვდარი ლმობიერად გევედრებით, ლამპარი სულთა ჩვენთა განაბწყინეთ, მიგებებათ სიძისა და გალობად უკუნისამდე აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. თაყვანს გცემთ და გევედრებით თვალო ქალწულებისაო მარიამ, თავთა მოციქულთა თანა გვიოხე წინაშე ძისა შენისა, ხსნად ჩვენ და თანამდებობისაგან ბრალთა ჩვენთასა და გალობათ მისა უკუნისამდე. გიხაროდენ შენ ყოვლადწმიდაო ღვთისმშობელო ქალწულო სიქადულო დედათაო შემწეო მამათაო სძალო მხევალო და დედაო მხსნელისაო, წმიდანო მოციქულნო ევედრენით ღმერთსა ჩვენთვის. ანგელოსებრ მოქალაქობდით ქვეყანასა ზედა მოციქულო, ამისთვისცა ანგელოსთა შორის ბრწყინავდით ცათაშინა ჩვენცა მოგვიხსენე წინაშე ქრისტესა გევედრებით, წმიდანო მოციქულო ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. კრებულსა თანა უხორ ცოთასა ღვთიუფრ წყინვალითა გვირგვინითა კამკამებთ წმიდანო კრძალულებით გევედრებით კრებულსა მართალსა ღირს ყვენ ჩვენცა დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. რაჟამც დაჯდეს ძე ღვთისა საყდართა დიდებისათა და თქვენცა მასთანა მაშინ მეოხ გვეყვენით მოციქულო რათა ჩვენცა აღვიტაცნეთ ღრუბლითა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ეკლესიისა ბრწყინვალებაო მოციქულთა დიდებაო მარიამ ღვთისმშობელო ეკლესიისა შვილი შეგვიწყალე ეკლესიაობა ზეცისა იერუსალიმსა. ღირს არს ჭეშმარიტად, რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანადრელი იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. ბუნებისა უზესთა ესისა ბრწყინვალებითა განათლებულ ხართ წმიდანო მოციქულნო, ბუნებისა ჩვენისა მკურნალსა იესოს ევედრენით, რათა ბევრეულთა ბრალთაგან ჩვენთა განგვათავისუფლოს, უმაღლესნო ზეცისა სამყაროსა უზადოსა მის ნათლისა ელვარებითა განათლებულო, უსაზღროსა კაცთმოყვარებასა მისსა ევედრენით შეწყალებათ ჩვენ და უღირსთა მონათა თვისთა, ლოცვითა თქვენითა ყოვლად უბიწოითა ლხინება ყავთ ჩვენთვის მოციქულო, რათა კადნიერება გვაქნდეს წინაშე ღვთისა და ლოცვა ჩვენი შეწირული იქნას უფლისა მიმართ და ვედრება აღგვისრულდეს. სავედრებელი ჩვენი ესე არის წმიდანო მოციქულო, რათა ღირს ვიქნეთ სასუფევლისა დიდებასა სულით და ხორცით ცხოვნებული თქვენთანა ვადიდებდეთ სახიერებასა ღვთისა დაუსრულებლად. აღგვისრულე ვედრება ჩვენი ღვთიუბრწყინვალეო დედუფალო მარიამ და მოციქულთა თანა ღირს ყვენ გალობად კურთხევად და თაყვანისცემად ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა უკუნისამდე. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლადწმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე ვუსჯულოება ინ ჩვენი, წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურება ინ ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათაშინა წმიდა იყავ სახელი შენი. მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა. ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელს არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან ამინ. მიწყალე ჩვენ უფალო შეგვიწყალე ჩვენ რამე თუ ყოველსავე სიტყვის მიცემისაგან უღონო ვართ. გარნა ამას ვედრებასა შენსა მეუფისა სახიერისა ცოდვილი ესა შევწირავთ. მიწყალე. შეგვიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა უფალო შეგვიწყალე ჩვენ. რამე თუ შენ გესავთ, ნუ განმირიზღდები ჩვენ ფრია და ნუცა მოიხსენა ფუშჩულოებათა ჩვენთა. არამედ მოიხილე ჩვენსა და წყალობით ვითარცა სახიერხარ და გვიხსენ ჩვენ სამართლად რისხვისაგან შენისა, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ვართ ერი შენი და ყოველი ქნულნი ხელითა შენთანი ვარ და სახელი შენი წოდებულ არ ჩვენზე და შეგვიწყალე ჩვენ აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხევლო ღვთისმშობელო, რათა რომელი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერნეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ლოცვა მუხლმოდრეკით სათქმელი. ჰოი ყოვლად დიდებულო მოციქულო ქრისტესნო, წმიდანო ქრისტეს მიერ შეყვარებულო, ანგელოზთაგან პატივცემულო, კაცთაგან თაყვანისცემულო, ეკლესიათა მტკიცენო საფუძველო, ყოველთა მორწმუნეთა მიმართ წინამძღვარო მზეებრ შარავანდედითა თქვენითა სოფლისა განმანათლებელო, ქრისტიანთა სულებისა გამაბრწყინებელო, ღვთისა მიმართ შემწირველო, ჰოი ყოვლად ქებულო წმიდანო მოციქულო მახარებელო მშვიდობისანო, ყოვლისშემძლებელითა ლოცვითა თქვენითა მოფინეთ ქვეყანასა მშვიდობა. კეთილ მორწმუნესაერსა ჩვენსა ამაღლება, უწმიდესა და უნეტარესსა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქსა დიდსა მეუფესა მამასა ჩვენსა შიოს გაბწყინება, ყოვლად სამღვდელო მიტროპოლიტთა მთავარეპისკოპოსთა და ეპისკოპოსთა და ყოველთა სამღვდელო და სამონაზვნო წესთა განშვენება. გევედრებით ქრისტეს მოწაფენო, ევედრენით თქვენგან შეყვარებულსა ტკბილსა იესოს, რათა მოანიჭოს სოფლისა სავსებასა მშვიდობა და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა, ჰოი ყოვლადწმიდისა სამებისა ქადაგო და მის მიერვე ღვთივშვენიერად განათლებულო წმიდანო მოციქულნო, მას სახიერსა ევედრენით, რათა ყოველთავე მართლმადიდებელთა მოგვმადლოს მარადის სათნო ყოფა, კეთილმოქალაქეობით წარმატება, ზეცისა მოქალაქედ გამოჩენად და თქვენთანა ზიარყოფა, წმიდათა თანამოდასეობა, მართალთა თანასავანეობა, ანგელოზთა თანაგალობა, რამე თუ ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა, მამისა და ძისა და წმიდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღირს არს ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწოთა დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთაესა სერაფიმთასა, განუხსნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა მხოლოდსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შენისათა. ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმიდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ.